აღსრულების ეროვნულმა ბიურომ პრევენციული აქცია გამართა. აქციის მიზანი იყო მოსახლეობის ინფორმირება ჯარიმის გადაუხდელობით გამოწვეულ შედეგებზე. თავისუფლების მოედანზე იუსტიციის მინისტრის მოადგილემ ბიუროს ხელმძღვანელებმა პირებმა და მომღერლებმა საინფორმაციო ბუკლეტები დაარიგეს. მათ მოსახლეობას განუმარტეს, თუ რა პრობლემის წინაშე შეიძლება აღმოჩნდნენ ჯარიმის დროულად გადაუხდელობის შემთხვევაში. აქცია თბილისის სხვა რეგიონებშიც ჩატარდება. Ყველას ვთქვათ, რომ იყო ყურადღებით იმისათვის, რომ არ მოხდეს პირველ რიგში მათი დაჯარიმება და თუ მოხდა ჯარიმა, პირველადი სანქციები არის ძალიან დაბალი და დროულად გადაიხადონ ეს ჯარიმა. რადგან შემდეგ უკვე მოხდება იძულებითი აღსრულება საკმაოდ დიდი თანხების, ასე ვთქვათ, დიდი თანხებია, დიდი ჯარიმებია შემდეგ მოქალაქეებზე. გადავკეთე სამანქანო გზა და დამაჯარიმეს 3 ლარით ხო და მაგრამ მე მგონა ესეც შემთხვევა რომ მე თავის დროზე გადავიხადე 3 ლარი და ანუ იმ 3 ლარს არც ერთ ეთრი არ მომატებია ხო და მინდა ყველას მოუწოდო რომ ის ჯარიმა რაც მათ დაეკისრება თავის დროზე გადაიხადონ რათა სიტყვაზე შემდგომში ეს თანხა არ გაათმაგდეს და გაასმაგდეს